მოგესალმებით, მოგესალმებით მეგობრებო, ჩემი სახელი არის ციპერი და დაგეგმის გარეშე მე და ზუგამ გადავწყვიტეთ ესეთი ვიდეო რომ გადაგვიღო სახელწოდებით ერთი დღე ბათუმში ან რაღაც მაგ და გვარი სახელწოდება არ ექნება, ექნება აზერზე არა, ნუ მოკლედ. გაიხსნა ზღვის სეზონი, უკვე ყველა დადის, ნუ ჯერ არ გახსნა, მაგრამ ყველა დადის ბათუმში ზღვაზე და რა ვიკაროჩე რა, ვიმედოვნებთ რომ ხალხი იქნება გზაში 4-3-4 გამომწერი შეგვდა, ძალიან გაგვისწორდა. შემდეგი ვიდეო იქნება მეგობრებო ჩატრულეთზე, ჩატრ ალტერნატივა თუ რაღაც ეგეთი საიტია, ვთქვათ, მარტო ქართველები არიან, როგორ ხვდები გამომწერებს და როგორი ურთიერთობა მაქვს ზოგადად გამომწერებთან. ეხა კი რაღაც კადრებს ნახავთ და იქიდანვე დაგიბრუნებით. მაგაცი თუ არ ჩავიდა არ შემიძლია ჩასვლა, ძალიან ძალიან ცივი თუ იყო რა. აი მიდი გეოდები და ეხა ზუკა რო ამოვა, ეგრევე მე უნდა ჩავიდე იმინა და ვფიქრებო. ძალიან ცივია? გადავიღო წინიდან ზუკას. ცივია ძალიან. იერმესი. მიდი შეცური. ზუკა შევიდა ერთი ორი სამი შევიდა ზუკა. სანდარი აი ამგენთან მიდის საპირს. აი ვადაო ხალხა დაიწაბეთ რა თქმა უნდა. საღამოდა, შეიძლება ითქვას, რომ უკვე დაღამდა, დაახლოებით 7-8 საათი და ჩვენს გავუშრებით და ალბათ სადმე ან რესტორანში ან სადმე საშოუში წავალ საჭმელად რა. ნახოთ, ას გვიჩვენებს მოკლედ მომავალი. ხავლოდებით, როდის გავუშრებით მთლიანად, იმიტომ რომ შორტები დასველებ, ანუ სველია რა. დასახში გადასვლა კიდე დიდი ხანია რა, დიდი დრო უნდა სახში გადასვლას. ამიტომ რა ვიცი, ცოტა ხანი გავჩერდებით აქ, გავშრებით და მე წავალ სადმე საჭმელად და რა ვიცი, ბათუმის სხვადასხვა ქუჩებსაც ასევე დაგათვალიერებინებთ, ვისაც გაინტერესებთ და რა ვიცი, კიდევ მე დაგიბრუნდებით. მოჩვენეთ უკვე ბანაოს. ვიდივართ უკვე. საშოუში თქვა ვიცი. აუ ეს პირველად ვერთვები. ანუ რომთან ბაზრობ. რა ვიცი, რომელი თეატრია შეთავსავლის, ხო? ილია ჭავჭავაძე. ილია ჭავჭავაძე. ჩუჩუ, აი მე რა, ჩუჩუ, რედის რომ. ხო, ჭავჭავაძე. აი, ჰეუნება, რადგანაც მისარქვი რისპეჭერს, ხო? ნუ მაგეში მოსვარჩი. მადლობა დიდი. იმედი რომ სკაილორი რა მოყავ. და სრავი, ეს შევდით. და მოახედე. და ანუ ეცი რა მაიწესებს ხო? ანუ კომენტარებში დაწერეთ, აი მე თუ შრო შევქნა არქი, რა აზრის ხართ? რასთან დაკავშირებით ხალხო? ხო, მაგრამ რასაც არ პრიშევით რა აზრი? ბიჭო, კაროჩე, უკვე დიდი ხანია ფიქრობ მაგაზე რა, რომ არქი შექმნას. მარა არ იცის როგორ მიხედოს, მარა ეგ ხო იზია რა, მე ვყავარ გვერდში მართლა, თავს კი არ ვიქებდა რაღაცა რა,
როცა ანუ მე ვყავარ გვერდში და შეძლებს ანუ ელემენტარული ვიდეოები გადა იდეები გონდეს, სანამ მაგარ თესლადილას რო გაიჭიტოს და ლაივები, ლაივსტრიმები და ისინი მოხდეს რა, ვლოგები. და ხალხს ესაუბროს და კომუნიკაცია გქონდეს ხალხთან რა. ასე თუ ისე, ხო, ანუ სკუადი ვართ რა. და რა ტიმი ვართ. დუოს თამაშობ. ტაქსი ვართ. და მე ვიწევთ სამი საჭმელი და ვიცი. ვაჭამის მომენტსა გადავიღებთ მანა კაი. მე ხავარ ჩოთარუსტაველის უნივერსიტეტთან. აი უკვე მეორე დღეა მეგობრებო და იმ დღესვე დამშვიდობებო ვერ მოასწარი, ისე დამეძინა და ისე დაღლილი ვიყავი. მოკლედ თუ მოგეწონათ ვიდეო დალაიქეთ, ამავდროულად დაწერეთ კომენტარებში რა გინდათ რომ იყოს შემდეგი ვიდეო, ჩვენ კი ერთმანეთს შევხვდებით მომავალ ვიდეოში. Peace.